გორის მუნიციპალიტეტის მერიაში შევდივარ ინიციატივით, რომ ლომჭაბუკის მიმდებარე თაიამ სკვერს, რომელიც არის უსახელო, დაერქვა საქართველოს პირველი პრეზიდენტის ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერის, ღირსეული პატრიოტი მამულიშვილის საზოგადო მოღვაწის ზვიად გამსახურდია სახელი. გორში ლომჭაბუკის მიმდებარედ სკვერს შესაძლოა საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას სახელი დაერქვას. ინიციატივა ნაციონალურ მოძრაობას ეკუთვნის. საკრებულოს წევრის ბექა ქორჩილავას განცხადებით, მათ უკვე მოითხოვეს ზვიად გამსახურდიას სახელი, რომელიმე ცენტრალურ ქუჩას დარქმეოდა. თუმცა ადგილობრივი ხელისუფლებიდან პასუხი ჯერაც არ გაუციათ. ამიტომ გადაწყვიტეს ადგილი თავად შეერჩიათ და ამ ფორმით დახმარებოდნენ ქალაქის მერს. ზვიად გამსახურდია ეს არის უდიდესი ადამიანი, რომელიც იმსახურებს, რომ აი ამ სკვერს, რომელიც არის უსახელოდ, ერქვას ამ ადამიანის სახელი. მიმართავ ქალაქის ხელმძღვანელობას, რომელმაც, როგორც ჩანს, არ შეისმინა ჩვენი თხოვნა და მოთხოვნა. მათ შორის ინიციატივა ჰქონდა ჩვენ შეტანილი, რომ რომელიმე ცენტრალურ ქუჩას ან რომელიმე სკვერს მინიჭებოდა ზვიად გამსახურდია სახელი, მაგრამ როგორც ჩანს, ბატონმა კოტემ არისურვა ჩვენი ინიციატივა განეხილა კიდევაც და აგერ გავამზადეთ, აგერ მოვიძიეთ, ა ბატონო, გამზადებული სახით დღეს უკვე დავარეგისტრირეთ ოფიციალურად მუნიციპალიტეტის საკრებულოში და უახლოეს პერიოდში გადაიგზავნება ეს პროცედურული საკითხებიღა დარჩენილი მერიაში და იმედია ბატონი კოტი ამ დროს მაინც ყურად იღებს ჩვენს ინიციატივას, რადგან ეს არის ნამდვილად ის, რაც ჭირდება მუნიციპალიტეტის მოსახლეობას. ეს არის ის, რაც ჭირდება ჩვენს მომავალთაობას, რომ ჩვენ ამით უკდავყოთ ამ ადამიანის სახელი. გორის მერიაში აცხადებენ, რომ აღნიშნული ინიციატივით ამ დრომდე არავის მიუმართავს. იმ შემთხვევაში თუ მიმართავენ, როგორც ყველა განცხადებას განიხილავენ და პასუხს შესაბამის ვადებში გასცემენ.